გამარჯობა. დღეს ივნისის შუა რიცხვებია, ძალიან მალე 21 ივნისიც დადგება და ასტრონომიული ზაფხულიც დაიწყება და იმედია ჩვენს გვეშველება და ცოტა დათვება ჰამბურგში, იმიტომ რომ ეს დღეები მართლაც გავიყინეთ. თუ ივნისია, რატომ იჭირავს მე ხელში აი ეს საახალწლო სათამაშო, ან რატომ სიმციმებენ ეს გირლანდები ჩემს უკან? ამის შესახებ მე ვიდეოს ბოლოში გიამბობთ ბიჭის ისტორიას, რაჭველი ბიჭის ისტორიას, რომელმაც საკუთარი იმპერია შექმნა და შეერთებულ შტატები და კანადა დაიპყრო. ოღონდ ეს იმ შემთხვევაში, თუ ვიდეოს ბოლომდე უყურებთ. ახლა კი მე ამას გამორთავ, იმიტომ რომ ხელს შეგვიჩლის და როგორც გახსოვთ, ჩვენ კუნძულ მურანოზე, ვენეციის ერთ-ერთ კუნძულზე დავშორდით ერთმანეთს. კუნძულზე, სადაც უკვე საუკუნეებია ნამდვილი ჯადოქრობა ხდება მინისგან. მართალია, მე ძალიან დიდხანს ვაკვირდებოდი მურანოელო სტატებს, თუ როგორ ამზადებდნენ ისინი თავიანთ შედევრებს, მაგრამ მაინც ვერ მივხვდი, თუ როგორ მოათავსეს საოცრად გამჭვირვალე მინის შიგნით რვაფეხა მედუზა და ასევე საოცრად ლამაზი თევზი. დოჩანაშვილის ერთ-ერთი გმირის პერიფრაზი რომ მოვახდინოთ, ისეთივე ბითური დარჩი, სანამ ამას ყველაფერს უყურებდი, როგორიც მანამდე ვიყავი. მაშასე გამაგზავნოთ ჩვენ ისტორია, გამომყევით, უყურეთ ვიდეოს ბოლომდე და მე ძალიან საინტერესო დეტექტიურ ავანტიურისტულ, ზოგჯერ კი შიშის და შიშის მომგვრელ და მისტიურ მოგზაურობაში გაგიწევთ მეგზურობას. ცნობილია, რომ ვენეციელი ვაჭრები და ჯაშუშები ძალიან წარმატებულად მუშაობდნენ ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში და თავისი გავლენის ქვეშ აქცევდნენ მინის ოსტატებს. ანუ ვენეციელებს ძალიან კარგად ჰქონდათ საკომუნიკაციო საშუალებები აწყობილი. 1400 წელს თემურლენგმა დამასკო დაიპყრო, 1453 წელს ოსმალეთის იმპერიის სულთანმა მეჰმედ მეორემ კონსტანტინოპოლი აიღო და ამით წერტილი დაუსვა ბიზანტიის იმპერიის არსებობას და ორივე ქალაქიდან მინის ოსტატები, რომლებმაც იცოდნენ უკვე, რომ მურანოზე მათ ძალიან კარგი პირობები დახვდებოდათ, გამოიქცნენ ვენეციისკენ და რა თქმა უნდა მურანოზე დაიდეს ბინა. ვენეციელებმა მათ იდეალური პირობები შეუქმნეს, რათა მათ ეწარმოებინათ თავისი ხელოვნების ნიმუშები და ტექნოლოგიები თანდათან იხვეწებოდა. თანდათან კი არა, საკმაოდ სწრაფად. ახლო აღმოსავლელი ოსტატების მიერ შეიქმნა ძალიან გამჭვირვალე, უსუფთავესი მინის სახე, რომელსაც კრისტალო ეწოდებოდა. ასეთი მინისგან არა მხოლოდ საყოფაცხოვრებო ჭურჭელი და ვთქვათ თეფშები და ჭიქები მზადდებოდა, არამედ მას ახალი ფუნქციაც გამოუძებნეს. და აი დადგა აღორძინების, ანუ რენესანსის ხანა. ძალზე პოპულარული გახდა ყველაფერი, რაც კი ძველი რომის კულტურას და ისტორიას ეხებოდა. ამასთან დაერთო მიწების, ახალი მიწების აღმოჩენები ძალიან სწრაფად ვითარდებოდა, ტექნოლოგიები და თუ რა გადამწყვეტი მნიშვნელობა ითამაშა ამ ყველაფერში მინამ, ამაზე ცოტა მოგვიანებით. ახლა კი კიდევ ერთი გამოგონება, რომელიც ვენეციას უკავშირდება და რომლის გარეშეც დღეს წარმოუდგენელია ადამიანის ყოველდღიურობა. და არა მხოლოდ ყოველდღიურობა, არამედ მედიცინის, ბიოლოგიის, ასტრონომიის და უამრავი სხვა დარგის განვითარება. ეს გახლავთ სარკე, ჩვეულებრივი სარკე, რომელიც ჩვენ სახლებში საპატიო ადგილს იკავებს. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მე-13 საუკუნემდე სარკის შესახებ, აი ესეთი სარკის შესახებ, როგორც მე ახლა აქ მაგიდაზე მიდევს, წარმოდგენა არ ჰქონდათ. სარკე, რა თქმა უნდა, იცოდნენ, ძველ ეგვიპტეშიც ამზადებდნენ მას, შუმერებიც ამზადებდნენ, მაგრამ ეს გახლდათ გაპრიალებული სპილენძის ფირფიტები. მათ ესე პოლირებას უკეთებდნენ, იყო, რა თქმა უნდა, დიდგვაროვნებს ჰქონდათ ვერცხლის და ოქროს პოლირებული ესეთი ფირფიტები, რომელიც მათ საშუალებას აძლევდათ საკუთარი დავი დაენახათ, მაგრამ ეს დიდგვაროვნებს. ჩვეულებრივი ღარიბი ხალხი კი ჯამში აცხამდა წყალს და შიგნით იყურებოდა და ასე შეიცნობდა საკუთარ თავს.
ფრანცისკანელმა ბერმა, იტალიელმა, რა თქმა უნდა, ჯონ პეკამმა გამოიგონა მინის თითბერით დაფარვის ტექნოლოგია. რაში მდგომარეობდა პეკამის გამოგონება? იგი ბერავდა მინის ბურთს, შიგნით ასხამდა გამდნარ თითბერს, შემდეგ ამ ბურთს ატრიალებდა და თითბერი ერთი თხელი ფენით ედებოდა მინის კედლებს. შემდეგ სპეციალური ხელსაწყოთი ეს ბურთი იჭრებოდა და იღებდნენ სარკეს. მაგრამ ამ სარკეს ჰქონდა ერთი ძალიან დიდი მინუსი. იგი ისევე როგორც აი ამ სარკის ერთ-ერთი ზედაპირი იყო ჩაზნექილი. და ჩაბურცულ მინაში ადამიანი გაცილებით დიდი ჩანდა, ვიდრე სინამდვილეში იყო. ეს რა თქმა უნდა ახლა აი ასეთი ტიპის სარკეებში ძალიან გამოსადეგია, როდესაც ჩვენ ვთქვათ იგივე მამაკაცები წვერს ვიფარსავთ, ძალიან კარგად ჩანს იქ, ხომ არ დაგვჭა რამეზეთ, მაგრამ იმ დროისთვის ეს ხომ თლათ გადასარევი არ იყო, მაგრამ სამაგიეროდ უკვე არამხოლოდ დიდგვაროვნებს, არამედ ჩვეულებრივ ადამიანებს მიეცათ საშუალება, რომ თავიანთი თავი ნორმალურად დაენახათ. მაგრამ დიდხანს ვერ შეინარჩუნეს ვენეციელებმა, რა გასაკვირიც არ უნდა იყოს აი ამ სარკის დამზადების საიდუმლო და ამის შესახებ გაიგეს ფლანდრიელებმა შორეულ ჩრდილოეთში. ცოტა სხვანაირად მოიქცნენ ისინი, რადგან შეხედეთ, რომ რაღაც არ იყო მთლად ისეთი გამოსახულება აი ჩაბურცულ მინაში, როგორც საჭირო იყო, მათ უბრალოდ მინა როგორც ცომი ისე გააბრტყელეს და უკვე აი ამ გააბრტყელებულ თხელ მინაზე დაასხეს თითბერი. შემდეგ ამ მინას ჭრიდნენ პატარა ნაწილებად და მშვენიერი ჩვეულებრივი ტყელი სარკე გამოდიოდა, რომელშიც ადამიანი ირეკლებოდა ისეთი, როგორიც იყო და არა ისეთი, როგორიც თქვათ აი ესეთ დაბრეცილ მინაში. ფლანდერელებისგან გერმანელებმა იყიდეს პატენტი და უკვე ნიურნბერგში 1373 წელს დაიწყო მასიური წარმოება სარკეების. ну ак венецилема, რა თქმა უნდა, უჩერნოთ ვინ იმღერეთო და ძალიან გაბრაზდნენ და ფლანდრიელებისგან ისევ დიდი თანხის საფასურად იყიდეს მინის დამზადების ტექნოლოგია და რა თქმა უნდა იგი ხელოვნების დონეზე აიყვანეს და ორი საუკუნის განმავლობაში ისინი იყვნენ სარკის წარმოების მონოპოლისტები. როგორ მიაღწიეს მათ ამას? გარდა თითბერისა, აი ამ ამრეკლ ზედაპირში ისინი უმატებდნენ ოქროს და ბრინჯაოს ფხნილს. ნუ მინა ეხა მოგეხსენებათ ვენეციელებს მინის და გამჭვირვალე იდეალური მინის დამზადება არ გაუჭირდებოდათ და ამიტომ მათი სარკეები საოცარი სიმკვეთრით გამოირჩეოდა. ვენეციელების სარკეები იმდენად ძვირიღიდა, რომ 100 სანტიმეტრი 60-ზე სარკის ფასი დაახლოებით 8000 ლივრი იყო, ფრანგული ლივრი. მაშინ როდესაც მაგალითად რაფაელის იგივე ზომის ნახატი 3000 ლივრი ღირდა. მე გადავთვალე და 8000 ლივრი გამოდის 72 კილოგრამი ვერცხლი. მე ვფიქრობ, რომ ალბათ აქედანაც მოდის ის ცრურწმენა, რომ სარკის გატეხვა უბედურების მომასწავებელია. უბედურების მომასწავებელია, აბა რა იქნებოდა იმ პერიოდში, როდესაც შეიძლება ეს სარკე ხელიდან გაგვარდნო და დამსხრეულიყო და შენი 72 კილოგრამი ვერცხლიც აი ამ ნამსხვრევებთან ერთად გამქრალიყო. მე-16 საუკუნის ბოლოს საფრანგეთის იტალიელმა დედოფალმა მარია მედიჩიმ საკუთარი კაბინეტისთვის 119 დიდი ზომის ვენეციური სარკე შეუკვეთა მურანოელო სტატებს და ოსტატებმა ერთი სარკე აჩუქეს, რომელიც მოპირკეთებული იყო მისი ჩარჩო აქატის და ონიქსის ქვებით და დღეს ეს სარკე ყველაზე ძვირ სარკედ ითვლება მსოფლიოში და იგი ლურში ინახება. ლუდოვიკო მე-14-ის დედა, საფრანგეთის დედოფალი ანა ავსტრიელი ერთ-ერთ მეჯლისზე მურანოს პატარ-პატარა სარკეებით მორთული კაბით გამოცხადდა. ეს კაბა საფრანგეთის ხაზინას იმდენი დაუჯდა, რომ საფრანგეთის ფინანსთა მინისტრმა კოლბერმა გადაწყვიტა, რომ რაღაცა უნდა ეღონა და აქ ალექსანდრე ჯუმას ტიპის რომანი თამაშდება. ძალიან საინტერესო, ძალიან ავანტიურისტული, ძალიან დეტექტიური. ფაქტიურად თავრდამხვევი ისტორია. კოლბერი ქმნის ხუთკაციან რაზმს, რომელიც ერთი წლის განმავლობაში ეუფლება ხელჩართულ ბრძოლას, დაშნებით ბრძოლას, სწავლობს იტალიურ ენას და აი ერთი წლის თავზე მურანოს სანაპიროს უახლოვდება გემი.
გემიდან უშვებენ ნავს, საკმაოდ დიდი ზომის ნავს, რომელშიც ხუთი აი ამ რაზმის წევრი ზის. მათ თან დიდძალი ოქრო აქვთ წამოღებული. უმთავრო ესეთ ნისლიან ღამეს ეს ხუთი კაცი მიადგება მურანოს ნაპირს, ისინი გადმოვლენ ნაპირზე და უკვე წინასწარ მათ იციან ვის უნდა მიაკითხონ. ისინი ეს ხუთი კაცი იშლება და პატარა ეს მურანოს კუნძული, როგორც გითხარით, რამდენიმე ფეხბურთის მოედნის ტოლაა სულ და დაადგებიან ხუთ ოსტატს თავზე. მივლენ მათ ოჯახებში. და სთავაზობენ ასეთ რამეს. თქვენ ახლა გამოყვებით თქვენი ცოლშვილიანად საფრანგეთში, ჩვენი შეგიქმნით იდეალურ პირობებს, მოგცემთ 10 ჯერ უფრო მეტ ხელფასს ვიდრე აქ გაქვთ და დაგინიშნავთ 24 საათიან დაცვას. 4 კაცი დაითანხმეს. მეხუთე ვერა. და აი მეხუთე ჯაშუშმა, რომელმაც ის დაუთანხმებელი ოჯახი ვერ გადაიბირა, ადგადა ძალის გამოყენებით ისინი ჩაიყვანა სარდაფში, თავიანთივე სახლის სარდაფში და მიაბა ძელზე. ძელზე მიაბა ეს 4 ოსტატი თავის ჯალაბთან ერთად ჩაჯდა ნავში, მივიდა საფრანგეთის გემამდე და რამდენიმე დღეში ამ გემმა ღუზა ჩაუშვა უკვე საფრანგეთის ნაპირებთან. ვენეციელები მხოლოდ მესამე დღეს მიხვდნენ, რომ რაღაცა ისე ვერ არის, იმიტომ რომ ხუთი კაცი არ გამოცხადდა სამუშაოზე. დაიწყეს მათ ძებნა და ერთ-ერთი სახლში აი ეს უკვე გასავათებული, შიმშილისგან გასავათებული ოსტატის და მისი ოჯახის წევრები იპოვეს, მან მოუყვა თუ რაშია საქმე და ნუ ვენეციელები გადადგნენ ჭუიდან და სხვა შორის სამხედრო ძალა რო ყოფნოდათ, ისინი ნამდვილად გამოუცხადებდნენ ომს საფრანგეთს. მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ ძალიან კაცრი განცხადებებით შემოიფარგლნენ. მურანოელი ოსტატები კი მართლაც სამოთხეში მოხვდნენ, მათ 24 საათიანი დაცვა ყავთ, ისინი იკვებებიან საუკეთესო საკვებით, მათ შეუქმნეს საუკეთესო პირობები და ისევე როგორც ვენეციაში, ისინი აქაც ესეთი მინის გალიაში არიან. ვენეციელები ერთი წლის თავზე უკვე ძალიან გაბრაზებულები არიან და აი ეს ვითომ მინის ძალიან დაცული ციხე უცებ ტყდება. ჯერ ერთი ოსტატი იწამლება და კვდება, მეორე დღეს მეორე ოსტატი, გადის კიდევ ერთი კვირა, მესამე ოსტატი და მეოთხე თქვა რომ გამიშვით, იმიტომ რომ მე ყველა ვარიანტში აქ მომკლავენ. ფრანგებს უკვე პრინციპში ათვისებული აქვთ თავიდან ბოლომდე ეს ტექნოლოგია, მათ რა თქმა უნდა გამოსტყუეს აი ამ ურანოელებს და გადასცემენ ამ კაცს თავის ოჯახიანად ვენეციელებს. მაგრამ რო იტყვიან ვაის გავეყარე და ვის შევეყარე, ვისე დაემართა ამ ურანოელ ოსტატს, იმიტომ რომ გემზე ავიდა თუ არა, მისი ოჯახი მის ოჯახს ხელი არ ახლეს, მაგრამ ამ ჩვენს ოსტატს ჩამოაცვეს თავზე ტომარა, ხელფეხი შეუკრეს, დიდი ზომის მინის ზოდი მოაბეს და ხმელთაშუა ზღვაში გადაუძახეს. ეს მაგალითი უნდა ყოფილიყო ყველა მოღალატისთვის და მართლაც ამან ძალიან კარგად იმოქმედა და ამის შემდეგ უკვე მცდელობა მურანოდან გაქცევის უკვე აღარავის ჰქონია. ფრანგებმა ვენეციელების სარკის წარმოების ტექნოლოგია დახვეწეს, იგი უფრო მარტივი გახადეს და სარკის თვითღირებულება დაეცა. აღარ იყო უკვე ის ფუფუნების საგანი. პარალელურად ძალიან კარგი ხარისხის სარკეებს უშვებდნენ გერმანელები. ამიტომ ევროპაში სარკე უკვე ფუფუნების საგნიდან გადავიდა ჩვეულებრივ საყოფაცხოვრებო ნივთად და ამან ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა რა თქმა უნდა ვენეციას. კიდევ ერთი რევოლუციური გარდატეხა მოხდა 1835 წელს, როდესაც გერმანელმა ქიმიკოსმა იუსტუს ფონ ლიბიხმა სასარკე მინის დაფარვა დაიწყო ვერცხლის თხელი ფენით. ეს მეთოდი სხვა შორის დღემდე გამოიყენება. თუმცა დღეს უკვე არის უფრო მარტივი და უფრო იაფი მეთოდები, მაგალითად არ მგონია რომ ხა ამ სარკეში ბლად ვერცხლი იყოს, მაგრამ იგი შენიურად ასრულებს თავის ფუნქციას. სხვადასხვა სახის ამობურცულობის თუ ჩაბურცულობის სარკეების გამოყენება როგორც საყოფაცხოვრებო, ასევე სამეცნიერო და სამხედრო საქმეში ძალიან მალე დაიწყო. და ამ ხატრობაშიც დიახ, ავტოპორტრეტების დახატვა მხოლოდ მას შემდეგ გახდა შესაძლებელი, რაც ნორმალური სარკე გამოიგონეს, ნორმალური ზომის და ნორმალური არეკვლის მქონე.
და ამ ნივთის გამოგონება მხატვრობაც კი ახალ საფეხურზე აიყვანა. ანუ ჩვენ გვაჩუქა ისეთი ჟანრი მხატვრობისა, როგორიც გახლავთ ავტოპორტრეტი. არ შეიძლება ორი სიტყვით არ ვახსენოთ, რომ სარკეებს გარკვეულ მისტიკურ ბუნებასაც მიაწერდნენ ყოველთვის. ჯერ კიდევ ძველ ბერძნული მითოლოგიიდან გავხსოვთ თქვენ, რომ პერსევსმა თავი მოკვეთა მედუზა გორგონა სწორედ სარკის გამოყენებით. მართალია სარკი არისო ეს კარგად გაპრიალებული ფარი და ისიც გახსოვთ, რომ გორგონას თუ თვალებში შეხედავდით, თქვენ ქვად იქცეოდით. ამიტომ პერსევსი უყურებდა არა გორგონას, არამედ მის ანარეკლს ფარში და ასე დაამარცხა მან იგი. რომანტიზმის ეპოქაში ანარეკლს მიღმა ზოგიერთი პარალელურ მეს ხედავდა და წარმოიქმნა ეგრეთ წოდებული დოპელგენგერის, ანუ ორეულის, გერმანულად ორეულის მცნება. დოპელგენგერების თემა ძალიან გაშლილი არის სხვადასხვა რომანტიკოს მწერლების ნაწარმოებებში და დოპელგენგერი არის მფარველი ანგელოზის საწინააღმდეგო არსება, ასე ვთქვათ. ანუ ჩვენში არსებული ყველაფერი ცუდი არის აი ამ დოპელგენგერში. ასევე ცნობილია, რომ ვთქვათ, იგივე მარჩელობა სარკეებზის ძალიან გავრცელებული იყო მაგალითად აფრიკულ ტომებში სარკისადმიშიში, იმიტომ რომ სარკეში ჩახედვა შეიძლება ყოფილიყო იმის ნიშანი, რომ შენ სული წაგართვეს. ისიც იცით თქვენ, რომ ძალიან ბევრ კულტურაში და მათ შორის საქართველოსშიც, გერმანიაშიც, როდესაც ადამიანი გარდაიცვლება, სარკეებს ისეთ გამჭვირვალე მატერიას აფარებენ ხოლმე. არსებობს ასეთი წმენა, რომ თუ სული საკუთარ თავს დაინახავს სარკეში, იგი შიგნით გაეჭედება და შემდეგ უკვე სახლიდან არ გავა. უამრავი ლიტერატურული და კინონაწარმოები არის აი სარკეების მისტიკურ თვისებებზე და ამ ჟანრის ფილმებიდან მე ძალიან მიყვარს და მომწონს, ალბათ ერთი ორჯერ სამჯერ მექნება ნანახი, ამერიკული ფილმი სარკეები, რომელშიც კიფერ საზერლენდი თამაშობს და ეს საკმაოდ საშიში ფილმია. ასე რომ სანამ სარკესთან დიდი ხნით ტრიალს გადაწყვეტ, ცოტა დაფიქრდით ხოლმე. დაუბრუნდეთ მინის მნიშვნელობას კაცობრიობის განვითარებაში. მე-13 საუკუნის ბოლოს გამოიგონეს მე არ ვიცი ამის გარეშე რას ვიზამდი, ან როგორ ვიცხოვრებდი. ეს არის ჩემი ფავორიტი საგანი და ალბათ შეიძლება ყველაფერი დამოვიწყდეს სადმე წასაღებად და სათვალე არ დამოვიწყდება. თან არ დამოვიწყდება ხუთი ტიპის სათვალე. ეს რომელიც მე ახლა მიკეთია, ეს გახლავთ ცოტა შორს საყურებელი სათვალე, რომლითაც მე კომპიუტერს უყურებ. ეს გახლავთ სათვალე, რომლითაც მე მობილურს უყურებ. მაქვს კიდევ ერთი სათვალე, რომლითაც მე ელექტრონულ წიგნს კითხულობ. მაქვს მეოთხე სათვალე, რომლითაც მე ქუჩაში დავდივარ და ასევე მაქვს მეხუთე სათვალე, რომელსაც მე მზეში ვიყინებ, რა თქმა უნდა, ეს არის მზის სათვალე. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა მე-13 საუკუნემდე ადამიანები, რომლებსაც აი ეს ჯადოსნური ნივთი არ ჰქონდათ. ახლა მე რომ სათვალე ამაცავლოთ, მე ფაქტიურად ბრმა ვარ. არ აქვს მნიშვნელობა ეს თქვა გენეტიკურია, შეძენილია, ძალიან ხშირად მაგალითად როდესაც ადამიანს წლები ემატება როგორც მე, ნელ-ნელა ხედველობაც უფუჭდება, ასე ვთქვათ. და თუ რატომ? და რატომ ქშველის ჩვენ სათვალე? ამის შესახებ მე ცოტა დაწვრილებით მოგითხრობთ. შეგახსენებთ თვალის აგებულებას. თვალი ეს არის ესეთი იდეალური ბურთი, რომელიც წინა მხარეს დაფარული არის ძალიან გამჭვირვალე რქოვანათი. რქოვანას უკან განთავსებული არის ლინზა, რომელიც ლაბისებური ქსოვილისგან შედგება. ლინზას უკავშირდება სხვადასხვა ტიპის კუნთები, რომლებიც სად შეუძლიათ გაშლა და შეკუმშვა, და ასევე ამ ლინზის წინ არის გუგა. ლინზის უკან მდებარეობს ბადურა. ბადურა ეს არის ფოტოელემენტებით, ანუ სინათლის აღმქმელი სხვადასხვა ტიპის უჯრედებით გამოფენილი გარსი. როდესაც შუქი შედის თვალში, იგი გაივლის რქოვანას, შემდეგ გაივლის გუგას. გუგიდან ხვდება აი ამ ლინზაზე. ლინზაზე გამოსახულება ამოტრიალდება და ამოტრიალებული სახით გამოისახება ბადურაზე. ფაქტიურად ეს არის
ფოტოაპარატის პრინციპი. ზუსტად ასეა აგებული ფოტოაპარატი. Guga ამ შემთხვევაში ასრულებს დიაფრაგმის, ანუ შუქის შემცირების ან პირიქით გაზრდის ფუნქციას, იგი იკუმშება შუქში და ფართოვდება სიბნელეში, რათა მეტი შუქი შეუშვას. ლინზა კი ასრულებს ფოკუსირების ფუნქციას. როდესაც თვალი ნორმალურად მუშაობს და მე სათვალის გარეშე მინდა დავათვალიერო რაღაც საგანი ახლოდან, ჩვენი ლინზა იბურცება ავტომატურად და ფოკუსირება, ანუ გამოსახულების გასწორება ხდება სწორედ იმ საგანზე, რომელსაც ახლა ჩვენ უყურებთ. საკმარისია შორს გავიხედოთ, რომ ლინზა ბრტყელდება და უკვე სხვანაირი სახით აძლევს ფოკუსირებას ბადურას. იდეალური სისტემაა. იდეალური სისტემაა, სანამ მას უვლით და სანამ იგი მუშაობს. მაგრამ როგორც კი ეს სისტემა მოიშლება, ჩვენ უკვე გვჭირდება დამატებითი ლინზები. ანუ შორსხედულობის შემთხვევაში გამოსახულება ბადურის უკან წარმოიქმნება ფოკუსირებული, ახლომხედველობის შემთხვევაში წინ. სწორედ ეს რომ დავარეგულიროთ, ჩვენ გვჭირდება დამატებითი ლინზები და ეს ლინზები არის სწორედ აი ის, რაც ჩვენ სათვალეში გვიდევს. ანუ სხვათა შორის ძალიან საინტერესო ფაქტია, რომ აზიის მოსახლეობის 80%-ს სჭირდება სათვალის დარება. ისინი ახლომხედველები არიან, ეს რაღაც გენეტიკური მომენტია. აი მაგალითად ასევე ცნობილია, რომ თითქმის 90% სეულელების, ანუ სამხრეთ კორეის დედაქალაქში ხმარობს სათვალეს. მათთვის აუცილებელია სათვალე. ხა თქვენ წარმოიდგინეთ, ეს გენიალური ხალხი, რომელიც აუცილებლებს ქმნის ტექნოლოგიურს, სათვალის გარეშე რომ ყოფილიყო და ან ცუდად იქნებოდა მათი საქმე. ხო, მე დამავიწყდა, მე თქვა, თქვენ ალბათ გითხავთ, რომ თუ უკუღმა ხდება, აი ლინზა გარდატეხა ხდება ხო გამოსახულების და ბადურაზე უკუღმა გამოისახება, მაშინ რატო არ ხედავთ თავდაყირა ყველაფერს? საქმე იმაშია, რომ თავდაყირა ვხედავთ. უпроსორად ხედავთ წაღმა, მაგრამ გამოსახულება არის უკუღმა. პირველი თვეების განმავლობაში ახალშობილი უკუღმა ხედავს ყველაფერს. იმიტომაც ცოტა უაზროთ, რომ ატრიალებს ხოლმე თვალებს. მაგრამ შემდეგ უკვე ჩვენი თავის ტვინი, ეს სუპერკომპიუტერი ატრიალებს გამოსახულებას. ანუ გამოსახულება რეალურად ბადურაზე არის უკუღმა, ჩვენი ტვინი მას ატრიალებს წაღმა. ერთგვარი ფოტოშოპია, სადაც აყირებული ფოტოშოპი თქვენ შეიძლებათ გადმოატრიალოთ და მას სწორი პოზიცია მისცეთ. ასე რომ კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ამ აყირებულ სამყაროში. მეცნიერების ისტორიკოსი რემ ჰარესი თავის ნაშრომში 20 უდიდეს აღმოჩენას აღწერს. აქედან 16 მინას უკავშირდება. ლინზების წარმოების ტექნოლოგიის დახვეწაში ვენეციასთან ერთად გერმანია და ნიდერლანდებიც ჩაერთვნენ და დაიწყო ზუსტი საბუნებისმეტყველო მეცნიერებების რევოლუცია. ტელესკოპების საშუალებით ასტრონომიის მამებმა, იტალიელმა გალილეო გალილეიმ და გერმანელმა იოჰანეს კეპლერმა უდიდესი აღმოჩენები გააკეთეს და სათავე დაუდეს ფანტასტიკური და საოცარი მეცნიერების ჩამოყალიბებას და განვითარებას. ნიდერლანდებში კი ცხოვრობდა ერთი კარგად ჩაფსკნილი ქსოვილებით მოვაჭრე, მას სახელად ერქვა ანტონ ვან ლევენჰუკი და ქსოვილების ხარისხის შესამოწმებლად იგი იყენებდა ხოლმე ლინზებს. ლინზა ეს გახლავთ ის, რაც სათვალეშია. ოღონდ სპეციალურად დამზადებული, უფრო რომელსაც უფრო დიდი გადიდების უნარი აქვს. იმდენად დაიხვეწა აი ამ ლინზების კეთებაში, რომ შეიძლება ითქვას შემოეგონა მიკროსკოპი. მიკროსკოპი მან ჩაიხედა წყლის წვეთში და აღმოაჩინა, რომ წყლის წვეთში მთელი ზოოპარკია, ერთუჯრედიანი რაღაც უცნაური ცხოველების, რომლებიც აკეთიგე დარბიან, ერთმანეთს ჭამენ. შემდეგ მან თითი გაიხრიტა, სისხლი გამოიდინა, დააწვეთა მინაზე და მიკროსკოპში ჩაიხედა და დაინახა, რომ იქ რაღაც საშინელება ხდება და ეს სისხლი ერთფეროვანი, რაღაცა წითელი მასა კი არ არის, რაღაც ბურთულები დარბიან აკეთიგე, კიდე რაღაც უჯრედები დაცოცავენ. სხვათა შორის საკუთარი სპერმაც გასინჯა და იქ საერთო შეიშალა, იმიტომ რომ ეს თავკომბალები თავის კუდებით ისეთი სისრაფით მოძრაობდნენ, რომ გული გაუსკდა. მოკლედ, ლევენჰუკი არის მიკროსკოპების გამომგონებული და მიკროსკოპებმა თუ რა როლი ითამაშა ზოგადად მეცნიერების და მედიცინის განვითარებაში, ამას რომ მოუყვემე, რამდენიმე ფილმი არ ეყოფა. ასე რომ შევთანხმდეთ,
მიკროსკოპი, ეს არის გენიალური გამოგონება, სხვათაშორის ჩემი მიკროსკოპი არის ზუსტად იმის ანალოგი, რომელსაც იყენებდა გენიალური ფრანგი ბაქტერიოლოგი ლუი პასტერი და ზუსტად ასეთ მიკროსკოპის ნახვა თქვენ შეგიძლიათ მის პორტრეტებზე და ამ მიკროსკოპის საშუალებით მან აღმოაჩინა ძალიან ბევრი სხვადასხვა სახეობის ბაქტერია, რომელიც დაავადებას იწვევდა. ასევე თუ არა თქვა ნიუტონის პრიზმა დღეს შეუძლებელი იქნებოდა ვცოდნოდა რომ თეთრი ფერი, თეთრი კი არ არის, იგი შვიდი ფერისგან შედგება. აი ცისარტყელა ძირითადი ფერები, რომლებიც ზოგიერთ ქვეყანაში აგრძალულია. იმედია ჩვენთან არ აგრძალოვენ. ფაქტიურად მინის გამოგონებას იმ პერიოდში იგივე დანიშნულება და იგივე მნიშვნელობა ჰქონდა, რაც შემდეგ ტექნოლოგიების განვითარებაში, მაგალითად ნახევრად გამტარებმა ითამაშეს, როგორიც არის თქვა, ეხა ტელეფონი, კომპიუტერი და ძალიან ბევრი რამ, რაც ჩვენს ირგვლივ არის, თუნდაც ის კამერა, რომელიც ახლა ჩემს საუბარს იწერს, შეუძლებელი იქნებოდა მათი გამოგონება, რომ არა ნახევრად გამტარები ანალოგიურად იყო მინის შემთხვევაშიც. ის ვინც მინის ტექნოლოგიების განვითარებაზე ზრუნავდა, ძალიან წინ წავიდნენ. ხოლო ვინც ეს პროცესი უგულებელყო, საკმაოდ ჩამორჩნენ და რა საოცარიც არ უნდა იყოს, ასე ჩამორჩენილ ქვეყნებში უცებ ჩადგა ჩინეთი. არადა ჩინეთი უამრავი ტექნოლოგიური ინოვაციის ავტორია. ქაღალდი, დენთი, სარაკეტო ტექნიკა, რა ვიცი, იმ პერიოდისთვის ძალიან ბევრი გამოგონება ჰქონდათ ჩინელებს ისეთი, რომელიც მართლა ამცვიფრებდა ევროპას. ჩინეთის ნელ-ნელა ათვისება დაიწყო ევროპამ. აქ ჩადიოდნენ დიდი რაოდენობით ფრანგი, ესპანელი, ბრიტანელი, გერმანელი მისიონერები, რომლებიც ცდილობდნენ ჩინელების ქრისტიანულ რელიგიაზე მოქცევას და მათ ნახეს, რომ ჩინელებს საკმაოდ დაბალი ხარისხის, მდარე ხარისხის მინა ჰქონდათ. ჰქონდათ მინის წარმოება ჰქონდათ, მაგრამ ძალიან დაბალი ხარისხის იყო იგი. მინისგან დამზადებული საგნები კი, როდესაც მათ ჩაიტანეს ევროპული საგნები, ჩინეთის იმპერატორმა ნახა ისინი და ძალიან გული დაწყდა, რომ მისი ქვეყანაც მსგავს რამეს არ უშვებდა, ამიტომ მან მოიწვია რამდენიმე ოსტატი ჩინეთში, გამოსტყუა მათ, რა თქმა უნდა, დიდი ქტამის სანაცვლოდ მინის წარმოების ტექნოლოგია და უკვე დაიწყო ზუსტი ასლების დამზადება, რაც ევროპაში მზადდებოდა და ამით ჩინეთი დღესაც მოგეხსენებათ გამოირჩევა, მათ შვენიერი ასლების დამზადება იციან, თუმცა ეს ასლები არც იმ დღეს ძლებენ როგორც ორიგინალები. მე-17 საუკუნის დასასრულია. ვენეცია კვლავ უმაღლეს პოზიციებზეა და მისი მურანული მინა კვლავ დიდი შემოსავლის წყაროდ ითვლება, მაგრამ მონოპოლიის აღსასრული ნელ-ნელა ახლოვდება. ბრიტანეთში გამალებით ატარებენ ექსპერიმენტებს მინაზე. ხვეწავენ მის ტექნოლოგიას და აი 1676 წელს მინით მოვაჭრე ჯორჯ რევენსკროფი გამღვალ მინაში ამატებს ტყვიის ჟანგს. შედეგად მინის მასა გაცილებით ნაკლებ ტემპერატურაზე ლღვება და გაცილებით მეტხანს ინარჩუნებს ელასტიურობას. ანუ ძალიან ცხელი არ არის, ელასტიური არის. ნელ-ნელა ცივდება იგი, უფრო სწორად ნელ-ნელა კარგავს ელასტიურობას. ამიტომ მასთან მუშაობა უფრო დიდი ხნის განმავლობაში შეიძლება. და რა თქმა უნდა, ამ მუშაობისას მისთვის ძალიან რთული ფორმების მიცემა. მაგრამ რაც მთავარია, მინა გახდა ძალიან გამჭვირვალე. და თუ სპეციალურად დაამუშავებთ მის ზედაპირს, იგი ფაქტიურად ბრწყინვალებას იძენს ისევე როგორც ძვირფასი ქვები. დღეს რევენსკროფის მიერ გამოგონებული მინის ნაწარმი თითქმის ყველა ოჯახშია და ეს გახლავთ კრისტალი, ანუ ბროლი. ბროლი, რომელსაც ახასიათებს თავისებური გამჭვირვალობა, იგი არის საკმაოდ მძიმე, იმიტომ რომ ტყვიას შეიცავს, თავისებური ჟღერადობაც აქვს მას, თუ თიც მიარტყამთ. ძალიან პოპულარული გახდა ბროლი ევროპაში. რევენსკროფმა იგი დააპატენტა და 20 წლის განმავლობაში მხოლოდ და მხოლოდ მას ჰქონდა მონოპოლია ბროლის წარმოებისა. თუმცა უკვე სადღაც მე-17 საუკუნის ბოლოს ბროლის გავრცელება დაიწყო მთელ მსოფლიოში. რა თქმა უნდა, ამან ვენეციურ მინას საკმაოდ დიდი დარტყმა მიაყენა და სანამ ვენეციელები აზრზე მოდიოდნენ, ამ დროს მეორე ფრონტიც გაიხსნა. ბოჰემია.
დღევანდელი ჩეხეთის ერთ-ერთი ისტორიული პროვინცია, იმდროინდელი ავსტრო-უნგრეთის იმპერიის ნაწილი. ბოჰემიაში დაიწყეს ბროლში გარდა ტყვიის ოქსიდისა, ასევე კალციუმის კარბონატის დამატება. ამან ბოჰემიურ მინას საოცარი გამჭვირვალობის უნარი მისცა და ბოჰემიური მინა და ბროლი დღემდე ითვლება ერთ-ერთ საუკეთესოდ, თუმცა ბოჰემიურ ბროლზე მოდის გაჩენის ინიციატორი იყო ელისაბედ მეორე, რუსეთის იმპერატრიცა, და მას ამ ბროლის ჭურჭელს უგზავნიდა მისი დაქალი, ავსტრიის ერცჰერცოგი, ბოჰემიისა და უნგრეთის დედოფალი მარია ტერეზია. ამავე დროს ელზასელი ქიმიკოსი გიორგ შტრასი მინაში უმატებს ტყვიის ჟანგის გარდა კალიუმის მარილებს. პარალელურად იგი ცდებს ატარებს სხვადასხვა ნივთიერების მარილებზე და იღებს საოცარ შედეგს. რკინის დამატებით იგი იღებს ლალისებურ მინას, ქრომის დამატებით იღებს ზურმუხტისფერს, კობალტის დამატებით საოცარი სილამაზის ლურჯ მინას და ამავე დროს იგი ხვეწავს ამ ბროლის დაწახნაგების ტექნიკას. იგი იმდენად ხვეწავს ამ ტექნიკას, რომ მისი ესე დამუშავებული სხვადასხვა ფერის ბროლის ქვები იგივე ფასს იძენს, რასაც ძვირფასი ქვები. მათი შესაბამის ასეთ ქვებს დღეს სტრაზებს უწოდებენ და სტრაზის სიტყვა დღემდე გამოიყენება და მოიხსენებათ, იგი აი ბიჟუტერიის ერთ-ერთი აღმნიშვნელია, რომელიც ესეთ დამუშავებულ მინას შეიცავს. ანუ ორმხრივი დარტყმის ქვეშ მოქცეულმა ვენეციამ და ვენეციურმა მინამ აი დაწოლას ვერ გაუძლო და დაიმსხვრა. რა თქმა უნდა, მურანოს მინა დღემდე საოცრად ფასობს და მოიხსენებათ, იგი უმაღლესი ხარისხის არის, მაგრამ ვენეციელების სამწუხაროდ მისი ოქროს ხანა ორი საუკუნის წინ გასრულდა, ხოლო ბრიტანული ბროლის გამოგონების 100 წლის თავზე უკვე ვენეციის რესპუბლიკა საბოლოოდ გაუქმდა და იგი გააუქმა ნაპოლეონმა. 1851 წელი, ლონდონი, სოფლიო ტექნოლოგიური რევოლუციების დედაქალაქი. სწორედ აქ იხსნება ინოვაციური ტექნოლოგიების საერთაშორისო გამოფენა. და აქ უნდა გამოჩნდეს, თუ რას მიაღწია ბრიტანეთმა და ზოგადად ცივილიზებულმა სამყარომ ბოლო წლების განმავლობაში. ლონდონში გადაწყდა, რომ რაღაც გრანდიოზული დააეშენებინათ, რომ ეჩვენებინათ ბრიტანეთის იმპერიის სიმსიდიადე და სიმძლავრე. 265 პროექტი შევიდა მერიაში, პარლამენტში უბრალოდ. პარლამენტი იხილავდა ამ ყველაფერს. და გაიმარჯვა სრულიად მოულოდნელად ვიღაც უცნობი არქიტექტორის, ჯოზეფ პაქსტონის პროექტმა. პაქსტონი პარალელურად გახდა მებაღე და ბოტანიკოსი. და იგი იყო ორანჟერეების სპეციალისტი, ანუ ორანჟერეებს, სათბურებს აშენებდა. სწორედ გიგანტური სათბურის აშენება შესთავაზა მან თავისი პროექტით ბრიტანელებს. ძალიან დიდი წინააღმდეგობის მიუხედავად მაინც დამტკიცდა ეს პროექტი და აშენდა 92000 კვადრატული მეტრის, ანუ ეს დაახლოებით 15 საფეხბურთო მოედნის ფართობია, მქონე საოცარი შენობა, რომელიც აშენებული იყო მხოლოდ ფოლადისგან და მინისგან. მას კრისტალ პალასი უწოდეს, ნახველების გააოცებას და აღფრთოვანებას იწვევდა. მიუხედავად ამისა, როდესაც გამოფენა დამთავრდა, ეს უნიკალური შენობა დაეშალათ და ქალაქის გარეთ გაეტანათ. და იმ ადგილ, სადაც იგი იდგა, კრისტალ პალასი ქვია. 1926 წელს იგი დაიწვა. დღეს სხვადასხვა ამ უნიკალური შენობის სახელი ლონდონის ერთ-ერთ საფეხბურთო კლუბს ქვია. 1868 წელი, ნიუ-იორკი. მის გარეუბანში საოჯახო პატარა საწარმო იხსნება, მინი საწარმო, და მას Corning Incorporated-ი ეწოდება. Corning-ი ფსონს მუდმივად ინოვაციურ ტექნოლოგიებზე დებდა და საბოლოოდ 50 წლის შემდეგ მინის წარმოების მსოფლიო ლიდერად იქცა. იგი უშვებდა საუკეთესო ხარისხის ლინზებს, სხვადასხვა ცნობილი კოსმოსური ტელესკოპის, ჰაბლის ლინზები სწორედ
კორნინგის ფირმის მიერ არის დამზადებული. მაგრამ კორნინგის ფირმაში ნამდვილი გადატრიალება მოხდა 1880 წელს, როდესაც იქ მივიდა ახალგაზრდა ამბიციური გამომგონებელი თომას ალვა ედისონი. ედისონმა კორნინგის ოსტატებს სთხოვა, რომ თავისი გამოგონებისთვის მას სჭირდებოდა თხელი გამჭვირვალე მინისგან დამზადებული კოლბა, რომელიც გაუძლებდა მაღალ ტემპერატურებს. რამდენიმე თვეში ასეთი მინა კორნინგის სპეციალისტებმა გამოიგონეს და პლანეტაც განათდა. ანუ ჩვეულებრივი ნატურა, რომელსაც ჩვენ ახლა ყველგან ვიყენებთ, სწორედ ამ დროს დაიბადა. განათდა სახლები, განათდა ქუჩები, გაცილებით უსაფრთხო გახდა ცხოვრება, გადაადგილება. მართალია ჩვენ 90-იან წლებში ისე 18 საუკუნის დასაწყისში დაგვაბრუნეს და 10 წელი იქ ვიყავით, მაგრამ თავიც მაინც საბოლოოდ მაინც ხო გამოჩნდა გვირაბის ბოლო შუქი, ასე რომ გადავრჩით. მოკლედ ასე პლანეტა განათდა, როგორც თქვი, და სხვათა შორის კორნინგის დამსახურება კიდევ ერთი ესეთი ვიზიონერი ადამიანი მივიდა 2008 წელს კორნინგის ოფისში და მას თხოვა ისეთი მინა დაემზადებინათ, რომელიც ზემტკიცე იქნებოდა და გაუძლებდა დარტყმებს. ეს ვიზიონერი გახლდათ სტივ ჯობსი, რომელსაც უკვე ჩაფიქრებული ჰქონდა და ფაქტიურად გამზადებული ჰქონდა პირველი iPhone-ის მოდელი. და დღეს სწორედ მინა, რომელსაც ჩვენ Gorilla Glass-ის სახით ვიცნობთ, გამოიყენება ყველა იმ gadget-ში, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ. დაბრუნდით კვლავ ევროპაში, ბოჰემიაში და ავსტრიელი მინის მწარმოებლის ერთ-ერთ ოჯახში შევიხედოთ. მწარმოებელს ქვია დენიელი, მას აქვს თავისი საოჯახო საწარმო და იგი აკეთებს სტრაზებს. სტრაზებს აკეთებს, მაგრამ სტრაზის დამზადება საკმაოდ ძნელია ხელით. ძალიან ფაქიზი მუშაობა ჭირდება, ძალიან დიდი ხნის მუშაობა ჭირდება და ამიტომ დენიელი გადაწყვეტს, რომ დასგა გამოიგონოს და იგონებს მართლაც დასგას, რომელიც უზუსტესად ამუშავებს ბროლის ნატეხებს. და პლუს იგი იგონებს მინის გამჭვირვალობის კიდევ ერთ რეცეპტს, რომელიც დღემდე საიდუმლოა და მხოლოდ ამ დენიელის ოჯახის წევრებმა იციან. მის მიერ დამზადებული ეს პატარა ქვები ბრილიანტის ბრწყინვალებას იძენენ. დენიელმა თავისი ნაწარმი წარადგინა 1899 წელს პარიზის საერთაშორისო გამოფენაზე და მას შემდეგ დაიწყო ბუმი. ყველას უნდოდა ქვებისგან დამზადებული სამკაული. დენიელის გვარი იყო სვაროვსკი. სვაროვსკებს იმდენი შეკვეთა დაეყარათ თავს, რომ მათ გადაწყვიტეს ტიროლში, ავსტრიის ალპებში შეეძინათ საწარმო. ტიროლი სხვა შორის გამოირჩეოდა იმით, რომ იმ დროს გადასახადების სისტემა ტიროლში ისე იყო მოწყობილი, რომ მაქსიმალურად უწყობდა ხელს სტარტაპების დაარსებას. სვაროვსკის ფირმა არამხოლოდ სამკაულებს, არამედ ძალიან მაღალი ხარისხის ოპტიკურ ხელსაწყოებსაც უშვებდა. ეს იყო ძირითადად ბინოკლები, სხვადასხვა ტიპის ტელესკოპები, სტერეოსკოპები და ოპტიკური სამიზნეები თოფებისთვის და ავტომატებისთვის და ასე შემდეგ. 1828 წელს ნაცისტურმა გერმანიამ მოახდინა ავსტრიის ანშლუსი, ანუ იგი მიიერთა სხვადასხვა ყოველგვარი ტყვიის გავარდნის გარეშე და ამ მიერთებასთან ერთად სვაროვსკის ბიზნესი ჰაერში აფრინდა. რატომ? იმიტომ, რომ ფირმის მმართველი ფრიც სვაროვსკი ნაცისტების მომხრე გახლდათ და მან ჰიტლერული არმიის ოპტიკური ხელსაწყოებით მომარაგებაზე მოაწერა ხელი. მან საკმაოდ დიდი სამხედრო შეკვეთა მიიღო და მოგეხსენებათ, სამხედრო შეკვეთები ალბათ ყველაზე სარფიანი შეკვეთებია, თუ კი რამე არსებობს. სხვა შორის იგი პირადად ჰიტლერისგან იღებდა მადლობებს და ჯილდოებს, იმდენად მაღალი ხარისხის პროდუქციას უშვებდა და იმ რაოდენობით უშვებდა, რომ იგი მთლიანად უზრუნველყოფდა ნაცისტების არმიას აი ამ თავისი ხელსაწყოებით. და რა პარადოქსალურიც არ უნდა იყოს, სვაროვსკიმ სწორედ აი ამ გაგანია ომის დროს თავისი წარმომადგენლობა გახსნა ამერიკაში. ამერიკაში, რომელიც გერმანიასთან ომის მდგომარეობაში იყო. და ამ წარმომადგენლობას კიდევ უფრო საოცრება ებრაელები ხელმძღვანელობდნენ. სვაროვსკის პროდუქცია ამერიკის შეერთებულ შტატებში გაქონდა ნეიტრალური ქვეყნების გავლით და იქ უკვე აი ეს ებრაული
ჯგუფი, ებრაელებისგან შემდგარი ჯგუფი ახდენდა მის დისტრიბუციას და გაყიდვას. ომის დამთავრების შემდეგ სვაროსკის ფირმას, რა თქმა უნდა, დახურვა დაემუქრა, ხოლო თვითონ ფრიც და მის ოჯახის წევრებს დაპატიმრება, მაგრამ აქ ებრაულმა ფაქტორმა ითამაშა როლი იმ ებრაელებმა, რომლებიც სვაროსკისთან თანამშრომლობდნენ, ლობირება გაუწიეს იმ საკითხს, რომ დაანებეთ ამ ხალხს თავი, ისინი შეიძლება თქვენ გამოგადგნენ, მით უმეტეს აგერ ცივი ომი დაიწყო და ამადზე უკეთეს სამხედრო პროდუქციას დღეს არავინ არ უშვებს და სჯობს, რომ დაიმეგობროთო და ასეც გამოვიდა პრინციპში. ფირმას ბადალი არ ყავდა ოპტიკური ხელსაწყოების დამზადებაში და პარალელურად ისინი ამზადებდნენ, რა თქმა უნდა, სტრაზებსაც. უკვე 50-იანი წლების შუაში, როდესაც ეკონომიკურად ევროპა მოძლიერდა და ამერიკაც მოძლიერდა, ხალხს უკვე მაღალი ხელფასები ჰქონდა, ცხოვრების დონე გაიზარდა, ფეშენებელური მანქანები და ტელევიზორები გაჩნდა და ასე შემდეგ, სტრაზები ნელ-ნელა უკანა პლანზე იწევს, იმიტომ რომ ხალხს საშუალება აქვს უკვე ნამდვილი ქვები შეიძინოს. და აქ მაშველ რგოლად სვაროსკის ევლინება კრისტიან დიორი. კრისტიან დიორთან ერთად იგი უშვებს ხაზს, მას AB ეწოდება, ანუ Aurora Borealis, ანუ იგივე ჩრდილოეთის სიალი და ეს პროდუქცია დღემდე გამოდის და ძალიან ძვირფასია მოგეხსენებათ და სვაროსკის აღზევებას ასევე ძალიან შეუწყო ხელი მერლინ მონროს გამოჩენამ თავის ცნობილი კაბით, თავის ცნობილი სიმღერით, რომელიც მან ჯონ კენედის დაბადების დღეზე მიუძღვნა და კაბა დაფარული იყო სვაროსკის ათასობით თვლებით და ამის შემდეგ რა თქმა უნდა ძალიან დიდი რეკლამა იყო სვაროსკისთვის. ახასე დავანებოთ ახლა თავი იტალიელებს, ბრიტანელებს, გერმანელებს, ავსტრიელებს და ასე შემდეგ და წავიდეთ რაჭაში. 1883 წელი, ანუ დაახლოებით ის პერიოდია, როდესაც ედისონმა უკვე გაანათა სოფლიო. თხმორელი გლეხის ოჯახში, გვარად კობახიძეების ოჯახში თოფი გავარდა, რაც იმის მანიშნებელი იყო, რომ აქ ბიჭი დაიბადა. მას სახელად გრიგოლი, იგივე გიგო დაარქვეს და 10 წლის გიგო, მოუსვენარი, აბსოლუტურად მოუსვენარი ბიჭი, გაიპარება სახლიდან და ფეხით ჩადის ბორჯომში. თხმორი მოგახსენებათ, ეს ამბროლაურის რაიონია. რა უნდა ბორჯომში? ბორჯომში მისი ძმა მუშაობს მინის ქარხანაში და მინის ქარხანაში 10 წლის ასაკში იწყებს მუშაობას. გადის 4 წელი და მინის ქარხნის დირექტორი და მფლობელი გერმანელი შუმანი ამჩნევს ამ ბიჭს. საქმე იმაშია, რომ გიგო მუდმივად რაღაცის ძიებაშია. იგი მუდმივად რაღაცა იდეებს თავაზობს და თუ ეს იდეა დაინერგა ქარხნის აი წარმოებაში, ამ შემთხვევაში მისი პროდუქციაც იზრდება, მისი ხარისხიც იზრდება და შემოსავალიც. ამას რა თქმა უნდა გერმანელი სად გამოტოვებდა და დაიბარებს თავისთან და ეტყვის, რომ გაძლევ მე შენ თანხას, წადი კრასნოდარში, სადაც საკმაოდ კარგი მინის წარმოებაა, ისწავლე იქ და მე დაგვიბრუნდი უკან. ნუ გიგოც ჩაალაგებს თავის პატარა ჩემოდანს და წავა კრასნოდარში. კრასნოდარში იგი დაიწყებს მუშაობას მინის ქარხანაში. აქ იგი ხვდება შვედური წარმოშობის ლამაზ გოგონას, რომელსაც სახელად ჰქვია დაშა ნოდვიკოვა. და მასზე ქორწინდება. 24 წლის გრიგოლი ხვდება, რომ კრასნოდარში ახლა დიდი გასაქანი არ არის და ამიტომ იგი მიდის მიუნხენში თავის მეუღლესთან ერთად. მიუნხენში დიდხანს არ ჩერდება, აქედან იგი გადადის საფრანგეთში, საფრანგეთიდან ბრიტანეთში და ბრიტანეთიდან საბოლოოდ იგი მიემგზავრება ამერიკის შეერთებულ შტატებში. ну თავიდან მას სამუშაოს დაწყება უჭირს, ვერ პოულობს სამუშაოს და აქ მისი რაჭველი მეგობრები ეხმარებიან, რომლებიც ადრე არიან უკვე ჩასული ნიუ-იორკში და რა თქმა უნდა რაჭველი კაცი რას გააკეთებდა და რა გამოსდის საუკეთესოდ გარდა ბევრი სხვა რამისა, პურის ცხობა. უგემრიელესი პურის ცხობა და ჩვენი გრიგოლი, რომელიც თავის ინოვაციური ტვინით არის გატენილი, ადროს იწყებს ცომის ზელვას, რა თქმა უნდა, მისი მოუსვენარი ბუნება აქაც იჩენს თავს და ამ ცომის ზელვას დიდხანს არ გაყვება და მიდის General Electric-ში. General Electric-ი გახლავთ და ახლაც გახლავთ და მაშინაც გახლავთ, წამყვანი ფირმა, რომელიც უშვებდა ელექტრონულ ხელსაწყოებს. 9 წლის განმავლობაში გრიგოლი მუშაობს General Electric-ში,
აქაც არისვენებს გიგო, რა თქმა უნდა, და აქაც ინოვაციურ აზრებს თავაზობს General Electric-ის მესვეურებს, რამდენიმე პატენტსაც გააკეთებს და საკმაოდ მაღალ თანამდებობაზეა, ძალიან მაღალი ხელფასი აქვს და ამის შემდეგ იგი პარალელურად ხსნის საწერი კალმების თავის პატარა საამქროს. კრასნოდარში მან გაიცნო იგნაციევი, ევგენი იგნაციევი და მასთან ერთად შექმნა ეს საწარმო. საწარმოსგან შემოსული ფული, რომ ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა მის მიერ გამოშვებული საწერი კალმები და General Electric-ში დაგროვებული ფულით, 9 წლის შემდეგ გრიგოლ კობახიძე ხსნის თავის დიდ საწარმოს, რომელსაც დაარქმევს Kobe Glass Product Company-ს. და ძალიან მალე აი ეს საწარმო ხდება აღმოსავლეთ სანაპიროს ბიზნესში ერთ-ერთი წამყვანი ბიზნესი. და მისი წლიური ბრუნვა დღევანდელი გადაანგარიშებით, დღევანდელი ფულით დაახლოებით 250 მილიონი დოლარია და აქედან სუფთა მოგება ყოველწლიური არის სადღაც 60-დან 70 მილიონ დოლარამდე. კობის ფირმა უშვებს სამედიცინო, ქიმიურ სამშენებლო მასალებს, ასევე თვითონ, რა თქმა უნდა, გრიგოლი აქტიურად არის ჩართული საწარმოს მუშაობაში და 60-ზე მეტ გამოგონებას აპატენტებს. წარმოიდგინეთ, ნუ საოცარი ტვინი აქვს ადამიანს. ქართველი პარფიუმერი და სხვა შორის ამერიკის პარფიუმის ფუძემდებელი, ერთ-ერთი ფუძემდებელი გიორგი მაჩაბელი მას უკვეთავს თამარ მეფის სახელობის ფლაკონის გაკეთებას, რომლის დიზაინიც საყოველთაო აღფრთოვანებას იწვევს და გამოფენებზე ოქროს მედლებით ჯილდოვდება. აი ხედავთ თქვენ ალამაზია ეს პარფიუმის ფლაკონი. და ამერიკაში მოღვაწე კიდევ ერთი გენიალური ქართველი უკავშირდება გრიგოლს. ავიატორი არის ეს ადამიანი, არის კონსტრუქტორი, არის ინჟინერი და თვითმფრინავების საკუთარი სერიაც აქვს. ეს გახლავთ უცნობილესი გიორგი ქართველი, ქართველიშვილი იგივე. და მისი დაკვეთით კობი ამზადებს ზემტკიცე მინებს თვითმფრინავებისთვის. გრიგოლ კობახიძე საქართველოს ძალიან დიდი პატრიოტია. იგი 1921 წლებში ძალიან ეხმარება თავისი ჯერ კიდევ მწირი საშუალებებით ახალდაბადებულ რესპუბლიკას დემოკრატიულ მთავრობას და როდესაც 21 წელს საბჭოთა რუსეთი ისევ ქართველი მოღალატეების ხელით იპყრობს და თავის იმპერიაში შეყავს საქართველო, გრიგოლი მაინც ჩადის საქართველოში და იგი სთავაზობს მინის ქარხნის გახსნას საბჭოთა ხელისუფლებას. მას უარი დისტუმრებენ, იგი ბრუნდება შტატებში და 28 წელს კვლავ ბრუნდება. კვლავ ბრუნდება და საბჭოთა კავშირში ამ დროს არის ეგრეთ წოდებული ნეპი, ანუ ახალი ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც 21 წელს ლენინი რომ იხვდა, რომ მაგრამ იქ არა ამ სოციალიზმი და სოციალიზმით არაფერი არ გამოვიდოდა და ფაქტიურად ეკონომიკა განადგურდა, მან დაუშვა თავისუფალი ვაჭრობა, ანუ თავისუფალი ბაზარი და მომენტალურად მანეთი გამყარდა, შეიქმნა საწარმოები, უამრავი ქარხანა და ფაბრიკა გაიხსნა, კერძო საკუთრება გაჩნდა და გრიგოლსაც იმედი მიეცა, რომ რაღაცას გაახერხებდა. ამიტომ ჩამოდის კვლავ საქართველოში 1928 წელს, მიდის რაჭაში, იგი აშენებს ორ ხიდს მდინარე შარეულაზე, საავადმყოფოს, სკოლას, ბაზრობას. ბაზრობას რატომ? იმიტომ რომ იგი პირდება ადგილობრივებს, თუ თქვენ აქ კარგად დააწყობთ ამას მოუვლით, მე ამერიკიდან მოგამარაგებთ სხვადასხვა საქონელით და გამდიდრდებითო. გენიალური იდეა, პირდაპირ ამერიკიდან ძალიან დიდი ფასდაკლებით, წარმოიდგინეთ, შუა რაჭაში პირდაპირი ხაზით ჩამოდის ამერიკული საქონელი. და ზუსტად 1928 წელს, როდესაც გრიგოლს იმედი მიეცა, რომ რაღაცა შეიძლება მისი სამშობლოსთვის გააკეთოს, აი სწორედ ამ დროს სტალინი უშვებს აი ამ თავის რკინის ფარდას, რომელიც საბოლოოდ კლავს ყველანაირ თავისუფლებას და თავისუფალ ბაზარს და ადამიანის უფლებებს რუსეთის იმპერიაში, რომელსაც საბჭოთა კავშირი ჰქვია. ღამით გრიგოლთან მიდის ადგილობრივი მილიციელი და ეუბნება, რომ ახლა ჩაალაგე ბარგი და აქედან წადი, იმიტომ რომ თბილისიდან გამოგზავნილი არის რაზმი, შეიარაღებული რაზმი შენს ასაყვანად. შეიარაღებული რატო არ ამჭერს მე იარაღი მე არ მაქვს და არაფერი. არო ეშინიათო რომ შენი აყვანა რომ გაიგო ადგილობრივი მოსახლეობამ
აჯანყება მოხდებაო. და თქმა უნდა ამის აცილება უნდა გრიგოლს თავიდან, იგი პატარა ჩემოდანში ჩააწყობს საჭირო ნივთებს, ალბათ შიგნით ჩაუდეს რაჭული ლორი და ლობიანიც გაატანეს ოჯახიდან, გადაკოცნის თავისიანებს და თურქეთის საზღვრით ბრუნდება ამერიკაში. ამჯერად უკვე საბოლოოდ და იგი სამშობლოს უკვე ვეღარ ნახავს. როდესაც მე აი ქართველი შვილებზე, მაჩაბლებზე, კობახიძეებზე და სხვა ასეთ ადამიანებზე ფიქრობ ხოლმე, რომლებმაც საოცარ წარმატებას მიაღწიეს დასავლეთში, ყოველთვის მეფიქრება იმ ხალხზეც, რომლებიც საქართველოში დარჩნენ და შეეწირნენ საბჭოთა კავშირის და სტალინის მიერ ჩატარებულ რეპრესიებს. ასეთი უამრავია, ალბათ რამდენი ტალანტი გაქრა, რამდენი ტალანტი ჩაკვდა ნკვდ-ს და კგბ-ს ციხეებში. უამრავი. კარგით, გავაგრძელოთ ჩვენი თხრობა. კობი იგივე გრიგოლ კობახიძე, მან ჯორჯ კობი დაირქვა, რომ უფრო ადვილი გამოსათქმელი ყოფილიყო მისი სახელი და გვარი ამერიკელებისთვის. 1929 წელს ხვდება ძალიან ძიმე სიტუაციაში. მოგეხსენებათ, ამ წელს დაიწყო დიდი ეკონომიკური კრიზისი. იგივე დიდი დეპრესია ამერიკაში და კობის ბიზნესი კოტრდება. აი ეს მილიონიანი ბიზნესი უცებ ქრება. მისი პარტნიორი ევგენი იგნაწევი ძალიან სუსტი გამოდგა და მან თავი მოიკლა, ვერ გაუძლო ამ ყველაფერს, მაგრამ 1000-ში გამობძმედილი ჩვენი გიგა კობახიძე რისი ჩიტი იქნებოდა, რომ აქედანაც არ დამძვრალიყო და თავი არ გადაერჩინა. იგი ფულის ნარჩენებით, რაც დარჩა იმ მილიონებიდან, იგი ხსნის პატარა მინის საწარმოს და გიორგი მაჩაბელთან ერთად იწყებს ულამაზესი პარფიუმის ფლაკონების გამოშვებას, მაგრამ ეს მას არ აკმაყოფილებს. 1941 წელს ამერიკა ებმება ომში, მეორე მსოფლიო ომში და კობი სთავაზობს ამერიკის მთავრობას, დამიფინანსეთ ბიზნესი და მოგამარაგებთ საუკეთესო ხარისხის მინის ხელსაწყოებით, რომლებიც თქვენ გამოგადგებათ საველე ლაზარეთებისთვის. იმდენად კარგ ბიზნეს პროექტს წარადგენს, რომ მას 2 მილიონ იმდროინდელ 2 მილიონ დოლარს აძლევენ და კობი ერთ თვეში იწყებს ლაზარეთებისთვის და საველე ჰოსპიტალებისთვის ისეთი ხარისხის პროდუქციის გამოშვებას, რომ მთლიანად იპყრობს მოკავშირეების არმიების ბაზარს. პარალელურად იგი აწარმოებს გაუნჭირვალე მინისგან სატიხრე და ეს თქვენ ალბათ ბევრ ადგილას გინახავთ და საქართველოშიც პოპულარულია, სატიხრე ბლოკებს და ასევე წყალგაუნტარ ბეტონს. ამაზე კობი რა თქმა უნდა კვლავ დიდრდება და ომის დამთავრებას იგი მრავალ მილიონიანი ქონებით ხვდება. მშვიდობიან რელსებზე გადადის ცხოვრება. როგორც გითხარით, ამერიკელების ცხოვრების დონე ძალიან სწრაფად მატულობს და კობიც სამხედრო თემატიკიდან გადადის მშვიდობიან თემატიკაზე, შეიძლება ითქვას ზემშვიდობიან თემატიკაზე. იგი იწყებს საშობაო ნაძვისხის სათამაშოების გამოშვებას. მისი უმაღლესი ხარისხის მინა იფარება სხვადასხვა ფერის ლაქით. იგი თავიდან უშვებს ასეთ ვერცხლისფერ ბურთებს და ორნამენტებში ჭარბობს ქართული მოტივები, მაგალითად ბორჯღალი, ვაზის, ვენახის და ასევე შვიდქიმიანი მზის გამოსახულებები. ეს პირველი პროდუქცია მისი და მე ძალიან ბევრი ვეძებე და ვერ მივაგენი ამ კოლექციას, იმდროინდელ კოლექციას, თუმცა კობის სხვა კოლექციები დევს ამერიკის eBay-ზე და ამერიკაში ვინც ხართ, ჩემი თხოვნაც იქნება და რეკომენდაციაც, რომ აუცილებლად იყიდოთ ეს პროდუქცია, იმიტომ რომ იგი მალე ძალიან რარიტეტული გახდება. სამწუხაროდ მე რაც ვნახე, არც ერთ აი ამ კოლექციის არც ერთ ამ ნაწილს გერმანიაში რატომღაც არ აგზავნიან. ამიტომ თუ ვინმე ჩამომიტანთ ამერიკიდან ერთ ბურთს მაინც, დიდად მადლობელი დაგრჩებით. და კობი იგონებს კიდევ ერთ რამეს, ძალიან საინტერესო რამეს. ეს გახლავთ, ახლა ჩავრთავ და გაჩვენებთ. სახალხო გერლანდები. მანამდე
ნაძვის ხეებზე ამაგრებდნენ ჩვეულებრივ სანთლებს. Და ეს იყო ხანძრების მიზეზი, იმიტომ რომ მოიხსენებათ ახლა სანთელი და წვიწოვანი ხე სრულიად მიუღებელი ტანდემია. იგი იგონებს ტექნოლოგიას, რომლის მიხედვითაც სხვადასხვა ფერის ნათურები ლაგდება აი ესეთი წკრივით და სრულიად უსაფრთხო არის ხანძრის თვალსაზრისი. ეს მეხის გავარდნასავით არის. ყველა დგება რიგში, ყველას უნდა მსგავსი გირლანდები და დღემდე ეს გირლანდები გვაქვს ჩვენ. მართალია, ეხლა ეს გირლანდები სხვა ტიპის ნათურებისგან არის დამზადებული, მაგრამ პრინციპი იგივეა. და კიდევ ერთი საინტერესო მომენტი, აი ამ სათამაშოების ყუთებზე აწერია კობი is Christmas. ანუ კობი არის შობა. ეს აწერია ორ ენაზე, ინგლისურად და ფრანგულად. რატომ? იმიტომ რომ მისი ნაწარმი ასევე უდიდესი პოპულარობით სარგებლობს კანადაში. და შეიძლება ითქვას, რომ ორივე ქვეყანაში კობი იმპერატორი არის ნაძვისხის სათამაშოების, ანუ მას თავის იმპერია აქვს, რომლის პროდუქციაც საოცარი მოთხოვნით სარგებლობს. გრიგოლ ყობახიძე, იგივე ჯორჯ კობი, 1967 წელს გარდაიცვალა 84 წლის ასაკში, ისე რომ სამშობლოს ნახვას ვერ ეღირსა. სამწუხაროდ მას შთამომავლობა არ დარჩენია, ამიტომ თავისი იმპერია იტალიელ ძმებს პალიებს დაუტოვა და ძმები დღემდე კობის სახელით უშვებენ პროდუქციას. ისინი პატივს სცემენ მის ხსოვნას ამით. მაშასე გასრულდა ჩვენი დღევანდელი გრძელი, საკმაოდ გრძელი დეტექტიური მისტიკურ ავანტიურისტული მოგზაურობა სილამაზის მყიფე და მსხვრევად სამყაროში და იმედია თქვენ მოგეწონათ ეს ვიდეო და თუ მოგეწონათ და თუ ვიდეო აკრიფავს საკმაო რაოდენობით მოწონებას და კომენტარებს, მე გადაწყვეტილი მაქვს ახალი ციკლი შევქნა ჩემი ვიდეოების და მას დავარქვა ჩვეულებრივი ნივთების, არაჩვეულებრივი ისტორიები. ეს მინა პირველი იყო, პირველი მერცხალი იყო ამ ციკლში. დაწერეთ რომელ საგნებზე, რომელ ნივთებზე, ჩვეულებრივი ნივთებზე გინდათ რომ მოგიყვეთ მომავალში და რა თქმა უნდა არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, მოწონების ნიშნის დასმა და კომენტარის დაწერა. მე კი მშვიდობიან კვირას გისურვებთ ტრადიციისამებრ. ჩვენ ძალიან მალე შევხვდებით ერთმანეთს, არ მოიწყინოთ, ნახვამდის.